თავი მერვე, წმიდა სამების შესახებ. ამრიგად გვწამს ერთი ღმერთი, ერთი დასაბამი, დაუსაბამო, შეუქმნელი, უშობელი, წარუწყმედელი, უკვდავი, საუკუნო, უსასრულო, გარეშეუწერელი, შემოუსაზღვრელი, უსასრულოდ ძლიერი, მარტივი, შეუდგენელი, უსხეულო, წარუდინებელი, უვნებო, უცვლელი, გარდაუქმნელი, უხილავი წყარო სიკეთისა და სამართლიანობისა, გონისმიერი სინათლე, მიუახლებელი, არარა საზომით შეცნობილი ძალა, მარტოდენ საკუთარი სურვილით განზომილი, რადგან ყოველივე რაც ნებავს ძალუց, არის რა ყველა ხილული და უხილავი ქმნილების შემქმნელი, ყოველივე შემამტკიცებელი და შემნარჩუნებელი, ყოველივეს წინაგამგებელი, ყოველივეს მყრობელი, მოთავე და მეუფე, დაუსრულებელი და უკვდავი მეუფებით, არარა საწინააღმდეგოს არ მქონე, ყოველივეს აღმავსებელი, არვისგან გარეშეუცველი, უმალკითვით ყოველივეს გარეშემცველი, შემამტკიცებელი და წინასწარ მქონე, ყველა არსებაზე შეურყნელად მიწევნილი და ყოვლის მიღმიერი, ყველა არსებისაგან გაშორებული, როგორც ზეარსი და ყოველივეზე ზემყოფი, ზეღმერთი, ზეკეთილი, ზესრული, ყველა უფლებამოსილებისა და წესის განმსაზღვრელი და ყველა უფლებამოსილებაზე და წესზე ზედაფუძნებული, უზემოესი არსებაზე, სიცოცხლეზე, სიტყვაზე და აზრზე, თვით სინათლე, თვით სიკეთე, თვით სიცოცხლე, თვით არსება, როგორც სხვა არაფრისგან, რაც კი არსებობს, არა მქონე არსებობისა, თვით არსთა არსებობის წყაროდ მყოფი, ცოცხალთათვის მიზეზი სიცოცხლისა, სიტყვასთან წილმქონეთათვის სიტყვისა და ასე, ყოველივესთვის, ყოველივე სიკეთისა, ყოვლის მცოდნე ვიდრე მათ შექმნამდე, ერთი არსება, ერთი ღმრთეება, ერთი ძალა, ერთი ნებელობა, ერთი მოქმედება, ერთი დასაბამი, ერთი ხელმწიფება, ერთი უფლება, ერთი მეუფება, სამ სრულ გვამოვნებაში, შეურევლად შეერთებულებში და განუცალკევებლად განყოფილებში, რაც არის სწორედ საკვირველი, ცნობილი და თაყვანცემული ერთი თაყვანცემით, ყველა მოაზროვნე ქმნილებისაგან რწმენილი და მსახურებული, მამა, ძე და წმიდა სული, რომელთა მიმართაც ნათელ ვიღეთ, რადგან ამგვარად ნათლისცემა ამცნო უფალმან მოციქულებს უთხრა რა, ნათელს სცემდით მათ მამის, ძის და წმიდა სულის მიმართ, მათ ეს სახარება 25 თავის 19 მუხლი. გვწამს ერთი მამა, ყოველივეს დასაბამი და მიზეზი, არათუ ვინმესგან შობილი, არამედ ის მხოლო უმიზეზოდ და უშობლად მყოფი, შემოქმედი ყოველივესი, მამა მარტოდენ მისი ერთი ბუნებითი ძისა, უფლისა ღვთისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტესი და გამომავლინებელი ყოვლადწმიდა სულისა. გვწამს ერთი ძე ღვთისა, მხოლოდ შობილი, უფალი ჩვენი იესო ქრისტე, მამისაგან შობილი უწინარეს ყველა საუკუნისა, სინათლე სინათლისაგან, ჭეშმარიტი ღმერთი ჭეშმარიტი ღვთისგან, შობილი, არა შექმნილი, თანაარსი მამისა, რომლისაგანაც შეიქმნა ყოველივე. მას ვამბობთ ყველა საუკუნის უწინარესად, რითაც ცხადყოფთ, რომ უჟამოა და დაუსაბამო მისი შობა, არათუ არარსებობიდან არსებობაში შემოვიდა ძე ღვთისა, რომელიც არის გამოცისკრება დიდებისა და ხატი მამისეული გვამოვნებისა, ცოცხალი სიბრძნე და ძალა, სიტყვა გვამოვნებითი, არსობრივი და სრული, ცოცხალი ხატი უხილავი ღვთისა, არამედ მარაჯამს იყო იგი მამასთან და მამაში, მარადიულად და დაუსაბამოდ მისგან ნაშობი, არ ყოფილა ოდესმე მამა, როდესაც არ იყო ძე, არამედ როგორც კი მამა, მყისვე ძე, მისგან ნაშობი, რამე თუ ძის გარეშე მამად წოდებულიც არ იქნებოდა იგი, რადგან თუ იქნებოდა ძის არ მქონე, ესე იგი მამა არ იქნებოდა და თუ შემდეგში შეიძენდა ძეს, შემდეგში გახდებოდა მამა, არ იქნებოდა რა მამა აქამდე, ანუ შეიცვლებოდა იგი, რადგან არ იქნებოდა რა მამა, მამა გახდებოდა, მაგრამ ეს ყოველგვარ ბოროტმეტყველებაზე უფრო უარესია, შეუძლებელია რომ ღმერთად ითქვას ის, რაც მოკლებულია ბუნებით მშობლობას, ხოლო მშობელობა ესაა თავისი თავისაგან, ანუ საკუთარი არსებისგან ბუნებითად მსგავსის შობა.
ძის შობასთან დაკავშირებით უხთოებაა თქმა იმისა, რომ ჟამი მესაშუალებდა და რომ მამის შემდეგ იყო ძის მყოფობა, რადგან მისგან, ესე იგი მამის ბუნებისგან ვამბობთ ძის შობას და თუ არ ჩავთვლით, რომ დასაბამიდანვე მამასთან თანამყოფობდა მისგან ნაშობი ძე, მამის გვამოვნების ცვალებადობას დაუშვებთ ამით, რომ მამად არ მყოფის შემდეგ გახდა მამა. მართალია შესაქმე კი მოხდა შემდეგ, მაგრამ არა ღვთის არსებისგან, არამედ ღვთის განზრახვითა და ძალით, რა ჟამს არარსებობიდან არსებობაში შემოვიდა იგი. ამიტომ არ უკავშირდება ცვალებადობა საღვთო ბუნებას. შობა არის მშობლის არსებისგან გამოსვლა შობილისა, არსობრივად მისი მსგავსისა. შექმნა და დაბადება კი ესაა გარედან, ესე იგი არაშემოქმედისა და დამბადებლის არსებისგან, გაჩენა შექმნილისა და დაბადებულისა, სრულიად არამსგავსისა. ამრიგად, რადგან ღმერთია მხოლო უვნებო, გარდაუქმნელი, უცვლელი და მარადჟამს იგივე, შობას და ქმნაც უვნებოა. მისთვის, ამიტომ მას ბუნებით უვნებოსა და წარუდინებელს, როგორც მარტივსა და შეუდგენელს, არ ეთვისება ვნებელობისა და წარდინების განცდა, არც შობისას, არც ქმნისას, არც თუ ვინმეს თანაშეწევნას საჭიროებს იგი, არამედ შობა დაუსაბამოა და მარადიული, რადგან ბუნების საქმეა ეს და საკუთარი არსებისაგან გამომყვანი, რათა ცვლილება არ განიცადოს მშობელმა და არ იყოს ღმერთი პირველი და ღმერთის შემდგომი და რომ შემატება არ მიიღოს მან. მეორე მხრივ, ღმერთთან დაკავშირებით შესაქმე ესაა ნებელობის საქმე და იგი არ არის თანამარადიული ღვთისა. მართლაც არაბუნებრივია, რომ არარსებობიდან არსებობაში შემოყვანილი თანამარადიული იყოს დაუსაბამოსი და მარადჟამს არსებულისა. ამიტომ ისევე როგორც სხვადასხვაგვარად ქმნის ადამიანი და ღმერთი, რადგან ადამიანს არსებობიდან არაფერი არ შემოყავს არსებობაში, არამედ რასაც აკეთებს, წინასწარ არსებული ნივთისაგან აკეთებს და არა მხოლოდ ინებებს იგი, არამედ წინასწარ მოიაზრებს კიდეც და გონებაშიც წარმოისახავს გასაკეთებელს, შემდეგ კი ხელითაც მუშაობს, შრომასაც და ჯაფასაც თავს იდებს და მაინც ხშირად ვერც აღწევს მიზანს, არ გამოდის რა ისე საქმე როგორც მას სურს, ხოლო ღმერთმა მარტოდენ ინება და არარსებობიდან არსებობაში შემოიყვანა ყოველივე. ასევე სხვადასხვაგვარად შობს ღმერთი და ადამიანი. ერთი მხრივ ღმერთი არის რა იგი უჟამო, დაუსაბამო, უვნებო, წარუდინებელი, უსხეულო, ხოლო და დაუსრულებელი შობს უჟამოდ, დაუსაბამოდ, უვნებოდ, წარუდინებლად და შეუწყვილებლად. ამიტომ არც დასაბამი აქვს მის მიუსტომელ შობას, არც დასასრული და შობს იგი დაუსაბამოდ, რადგან გარდაუქმნელია, წარუდინებლად, რადგან უვნებოა და უსხეულო, შეუწყვილებლად კვლავაც უსხეულობის გამო და ამიტომაც რომ ერთი მხოლო ღმერთი არსებობს, რომელსაც არ სჭირდება მეორე, დაუსრულებლად და დაუბოლოებლად, რადგან დაუსაბამოა, უჟამოა, დაუსრულებელია და მარადჟამს იგივე, მართლაც დაუსაბამო დაუსრულებელია, ხოლო მადლით დაუსრულებელი არანაირად არ არის დაუსაბამო, როგორც მაგალითად ანგელოზები. ამრიგად მარადმყოფი ღმერთი შობს თავის სიტყვას, სრულს, შობს დაუსაბამოდ და დაუსრულებლად, რათა დროში არ შობდეს ღმერთი, რომელსაც ჟამზე აღმატებული ბუნება და მყოფობა აქვს. ადამიანი მეორე მხრივ ცხადია ამის საწინააღმდეგოდ შობს, ექვემდებარება რა იგი ქმნადობას, ხრწნას, წარდინებას და გამრავლებას, როგორც სხეულით შემოსილი და მამრობისა და მდედრობის ბუნებით მქონე, რადგან საჭიროების მამრი მდედრის შეწევნას, არამედ მოწყალემს იყოს ის, ვინც ყოვლის მიღმიერია და ყოველგვარ აზროვნებას და წვდომაზე ზემდებარე. ამრიგად წმინდა კათოლიკე და სამოციქულო ეკლესია ასწავლის ერთობლივად მამას და მხოლოდ შობილ ძეს მისგან ნაშობს უჟამოდ, წარუდინებლად, უვნებოდ და მიუწვდომელად, როგორც ეს უწყის მხოლოდ მან, ყოველთა ღმერთმა. ისევე როგორც ერთობლივია ცეცხლი და მისეული სინათლე და არა ისე რომ ჯერ ცეცხლი, შემდეგ კი სინათლე, არამედ ერთობლივად ამასთან როგორც ცეცხლისაგან მარადშობილი სინათლე მარადის არის მასში და არანაირად არ განეყოფა მას,
ამგვარადვე იშვება მამისაგან ძეც, არანაირად განყოფილი მისგან, არამედ მარადის მასში მყოფი, მაგრამ ცეცხლისგან განუყოფლად შობილ და მარადის მასში მკვიდრ სინათლეს არ აქვს საკუთარი არაცეცხლისეული გვამოვნება, რადგან იგი ცეცხლის ბუნებითი თვისობრიობაა. მაშინ როცა ღვთის მხოლოდ შობილ ძეს, მამისაგან შობილს, განუყოფლად და განუცალკეულად და მარადის მასში მკვიდრს აქვს საკუთარი არამამისეული გვამოვნება, ამიტომ იგი სიტყვად და გამოცისკრებად ითქმის, რადგან შეწყვილების გარეშე უვნებოდ, უჟამოდ, წარუდინებლად და განუყოფლად არის ნაშობი მამისგან. ითქმის აგრეთვე ძედ და მამისეული გვამოვნების ხატად, რადგან სრულია გვამოვნებითია და ყოვლით ურთმსგავსია მამისა, უშობელობის გარდა. ითქმის მხოლოდ შობილად, რადგან ის მხოლო მამისგან მხოლოდ შობილად იშვა, რამე თუ არ ჰგავს სხვა შობა ღვთისძის შობას, არ არსებობს რა ღვთის სხვა ძე, თუმცა სულიწმიდაც მამისაგან გამოდის, მაგრამ არა შობითად, არამედ გამოსვლითად. სხვა არის ამ ყოფობის გვარი, აღუქმელი და უცოდნელი, ისევე როგორც ძის შობა. ამიტომაც ყოველივე, რაც მამას აქვს, მისია, გარდა უშობელობისა, რაც არ ნიშნავს არსების განსხვავებას, არც ღირსებისას, არამედ მყოფობის გვარს, ისევე როგორც ადამი, რომელიც უშობელია, რადგან შენაქმნია ღვთისა, და სეითი, რომელიც ნაშობია, რადგან ადამის ძეა, და ევა, რომელიც ადამის გვერდიდან არის გამოსული, რადგან არ შობილა იგი, არათუ ბუნებით სხვაობენ ურთიერთისგან, რამე თუ ადამიანები არიან, არამედ მყოფობის გვარით. გვმართებს ვიცოდეთ, რომ სიტყვა აგენეტონ შუაში ერთი ნთი დაწერილი ნიშნავს შეუქმნელს, ანუ არ დაბადებულს, ხოლო აგენეტონ ორი ნთი ცხადყოფს არ შობილს. პირველი ნიშნულობის მიხედვით არსება სხვაობს არსებისგან, რადგან სხვა არის არსება შეუქმნელი, დაუბადებელი, ანუ აგენეტოს შუაში ერთი ნოთი, და სხვა დაბადებული, ანუ გენეტოს, ესე იგი შექმნილი. მეორე მნიშვნელობის მიხედვით არსება არსებისგან არ სხვაობს, მართლაც ცხოველთა ყოველი სახეობის პირველი წარმომადგენელი უშობელია და არა დაუბადებელი, რადგან შემოქმედის მიერ შეიქმნა, შემოვიდა რა შესაქმეში მისი სიტყვით. ამიტომ არ არის ის შობილი, რადგან არ არსებობდა მასზე წინ მისივე თანასახეობისა სხვა, რომლისაგანაც იშობოდა იგი. ამიტომ პირველი მნიშვნელობის მიხედვით მოზიარეობს წმიდა ღმრთეების სამი ზეღმერთი გვამოვნება, რადგან თანაარსნი და შეუქმნელნი არიან ისინი, მაგრამ მეორე მნიშვნელობის მიხედვით არანაირად, რადგან მხოლოდ მამაა უშობელი, რომლის არსებობაც სხვა გვამოვნებისგან არ არის, ის ასევე მხოლოდ ძეა შობილი, რადგან მამის არსებისგან არის იგი ნაშობი დაუსაბამოდ და უჟამოდ. კიდევ მხოლოდ სულიწმიდაა გამოსული მამის არსებისაგან, არა შობილი, არამედ გამომავალი. ასე გვასწავლის წერილი, თუმცა შობისა და გაომავლობის გვარი მიუწვდომელი რჩება. უნდა ვიცოდეთ ისიც, რომ არათუ ჩვენგან არის გადატანილი ნეტარ ღმრთეებაზე მამობის, ძეობისა და გაომავლობის სახელები, არამედ პირიქით, იქედან არის ჩვენდამი წილბოძებული, როგორც ამბობს საღვთო მოციქული, ამის გამო მოვიდრეკ ჩემს მუხლებს მამის მიმართ, რომლისგანაც არის ყოველი მამეულობა ცაში და მიწაზე. ეფესელთა მიმართ ეპისტოლე მეხუთე თავი 14 მუხლი. თუ ვამბობთ, რომ მამა დასაბამია ძისა და უფრო დიდია, იმას წარმოვაჩენთ, რომ პირველობს იგი ძეს არა ჟამით, არა ბუნებით, რადგან მის მიერ შექმნა მან საუკუნეები, არც თუ სხვა რამით, არამედ მიზეზობრივად. ეს ნიშნავს, რომ ძე მამისაგან იშვა და არა მამა ძისგან, და რომ მამა ბუნებითად არის მიზეზი ძისა, ისევე როგორც ვამბობთ, არა სინათლისგან ცეცხლის გამოსვლას, არამედ უმალ ცეცხლისაგან სინათლისას. ამიტომ, როდესაც გავიგონებთ, რომ მამა დასაბამია ძისა და უფრო დიდია მასზე, მიზეზობრივად უნდა გავიაზროთ ეს და როგორც არ ვამბობთ, რომ სხვა არსებობისაა ცეცხლი, სხვისა კი სინათლე, ამგვარადვე შეუძლებელია ითქვას, რომ სხვა არსებისაა მამა, სხვისა კი ძე, არამედ ერთი და იმავესი.
ასევე როგორც ვამბობთ, რომ ცეცხლი ნათობს მისგან გაომავალი სინათლის მიერ და არა ვთვლით, რომ ცეცხლისეული სინათლე მისი მომსახურე იარაღია, არამედ უმალ-ბუნებითი ძალა. ამგვარად ვამბობთ, რომ ყოველივეს, რასაც მამა აკეთებს, მისი მხოლოდ შობილი ძის მიერ აკეთებს, თუმცა არა როგორც მსახურებითი იარაღის მიერ, არამედ როგორც ბუნებითი და გვამოვნებითი ძალის მიერ. ასევე ვამბობთ, რომ ცეცხლი ანათებს და კიდევ ვამბობთ, რომ ცეცხლის სინათლე ანათებს. შესაბამისად, ყოველივეს, რასაც აკეთებს მამა, მსგავსად აკეთებს ძეც. იოანეს სახარება მე-5:19 მუხლი. მაგრამ სინათლე არ ფლობს საკუთარ, არა ცეცხლისეულ გვამოვნებას, ხოლო ძე სრული გვამოვნებაა, მამისეული გვამოვნებისგან განუყოფელი, როგორც ეს ზემოთ ცხადყავით. შეუძლებელიც არის შესაქმეში იმგვარი ხატის პოვნა, რაც თავის თავში უცვლელად წარმოაჩენდა წმიდა სამების გვარს. მართლაც როგორ შეიძლება, რომ შექმნილმა, შედგენილმა, წარდინებადმა, ცვალებადმა, გარეშეწერილმა, აღნაგობის მქონემ და ხრწადმა ნათლად ცხადყოს ის, რაც ყოველივე ამისაგან თავისუფალია, ზიარსი საღვთო არსება. აშკარაა, რომ ყოველი ქმნილება ზემოთქმულთაგან უმრავლეს ექვემდებარება და ყოველი მათგანი თავისი ბუნებით ხრწნადობას არის დამორჩილებული. მსგავსადვე გვწვამს ერთი სულიწმიდა, უფალი და ცხოველმყოფელი, მამისაგან გამომავალი და ძეში დავანებული, მამასთან და ძესთან ერთად თაყვანცემული და თანადიდებული, როგორც თანაარსი და თანამარადიული, ღვთისაგანი სული, წრფელი, მეწინამძღვრეობითი, წყარო სიბრძნისა, სიცოცხლისა და განწმენდისა, მამასთან და ძესთან ერთად ღმერთად არსებული და სახელდებული, შეუქმნელი, აღსავსე, ყოვლის მპყრობელობითი შემოქმედი, ყოვლის მოქმედი, ყოვლადძლიერი, უსასრულო ძლიერი, მთელი ქმნილების მფლობელი, არათუ ფლობილი, განმაღმრთობელი, არათუ გაღმრთობილი, აღმავსებელი, არათუ აღვსებული, წილხვედრებული, არათუ წილმქონე, განწმენდი, არათუ განწმენდილი, ნუგეშის მცემელი, როგორც ყველა ვედრების შემწყნარებელი, ყოვლითურთ მსგავსი მამისა და ძისა, მამისგან გაომავალი და ძის მიერ წილბოძებული, მთელი შესაქმის მიერ წილმიღებული, თავისი თავის მიერ ყოველივეს შემქმნელი, არს მყოფელი, გამწმენდი და შემამტკიცებელი, გვამოვნებითი, საკუთარ გვამოვნებაში მყოფი, განუყოფელი და განუყრელი მამისა და ძისგან, ყოველივეს მქონე, რაც კი აქვს მამას და ძეს, გარდა უშობელობისა და შობილობისა. მამა უმიზეზოა და უშობელი. არ არის რა იგი არავისგან, თავისი თავისგან აქვს მას არსებობა, რადგან არათუ სხვისგან აქვს, რაც აქვს, არამედ უმალ თვით არის ბუნებითად დასაბამი და მიზეზი ყოვლისეველთვის მათი არსებობის რაგვარობისა. ძე მამისაგან არის შობითად, სული წმიდაც, ისიც მამისაგან არის, მაგრამ არა შობითად, არამედ გამოსვლითად. რომ არის განსხვავება შობას და გაომავლობას შორის, ეს გვისწავლია, ხოლო თუ რა არის განსხვავების გვარი, არანაირად, თუმცა ერთდროულია მამისაგან ძის შობა და წმიდა სულის გამოსვლა. ამიტომ ყოველი რაც აქვს ძეს და სულს მამისგან აქვთ, თვით არსებობაც, თუ არ არის მამა, არ არის არც ძე, არც სული და თუ არ აქვს მამას რაიმე, არ აქვს იგი არც ძეს, არც სულს. მამის გამო, ესე იგი, მამის არსებობის გამო არსებობს ძე და სული. მამის გამო აქვთ ძეს და სულს ყოველივე, რაც აქვთ, ესე იგი, იმის გამო, რომ მამას აქვს ეს ყოველივე, გარდა უშობელობისა, შობისა და გაომავლობისა. მხოლოდ ამ გვამოვნებითი თვისებებით განსხვავდება ერთმანეთისაგან სამი წმიდა გვამოვნება, რომლებიც განუყოფლად განიყოფებიან საკუთარ გვამოვნებათა ხატოვნებითობით და არა არსებით. ვამბობთ, რომ თითოეულს ამ სამთაგან სრული გვამოვნება აქვს, რადგან ვცნობთ არა სამი არასრულისგან შედგენილ ერთ სრულ ბუნებას, არამედ ერთ მარტივ, ზესრულ და პირველსრულ არსებას სამ სრულ გვამოვნებაში. ყოველივე რაც არასრულთაგან არის შემდგარი, უთუოდ შედგენილია, მაგრამ სრულ გვამოვნებათაგან შეუძლებელია შედგენილობის შექმნა. ამიტომ არ ვამბობთ, რომ სახე გვამოვნებათაგან არის, არამედ გვამოვნებებში, ხოლო არასრულებად
იმათ ვამბობთ, რომლებიც ვერ ინარჩუნებენ მათგან განსრულებული საქმის სახეს. მაგალითად, ქვა, ძელი და რკინა თითოეულად სრული არის თავის თავში, საკუთარი ბუნების მიხედვით, მაგრამ მათგან განსრულებული შენობის მიმართ თითოეული მათგანი არასრულია, რადგან არც ერთი მათგანი არ არის თავისთავად შენობა. ამრიგად, სრულს ვამბობთ გვამოვნებებს, რომ საღვთო ბუნების შესახებ შედგენილობა არ დაუშვათ, რადგან შედგენილობა განყოფის დასაბამია და კიდევ ვამბობთ სამ გვამოვნებას ურთიერთში, რომ არ შემოვიტანოთ ღმრთეების სიმრავლე და წყება. სამი გვამოვნების მიერ შეუდგენლობას და შეურევლობას ვცნობთ, ხოლო გვამოვნებათა ერთ არსების ურთიერთში მათი არსებობის, აგრეთვე მათი ნების, მოქმედების, ძალის, ხელმწიფობის და ასე ვთქვათ მოძრაობის იგივეობის მიერ მათ განუყოფლობასა და ერთი ღმერთის არსებობას, ჭეშმარიტად ერთია ღმერთი, ღმერთი, მისი სიტყვა და სული. სამი გვამოვნების განყოფის შესახებ და საქმის, აზრისა და გონების შესახებ. გვმართებს ვიცოდეთ, რომ სხვა არის საქმით ჭვრეტა და სხვა აზრით და გონებით. ყველა ქმნილების შესახებ გვამოვნებათა განყოფა საქმით განიჭვრიტება, რადგან სწორედ საქმით ჩანს, რომ მაგალითად პეტრე გამიჯნულია პავლესგან, მაგრამ საერთოობა, შეკავშირებულობა და ერთიანობა აზრითა და გონებით განიჭვრიტება, რადგან გონებით მოვიაზრებთ, რომ პეტრე და პავლე ერთი ბუნებისა არიან, რომ მათ ერთი საერთო ბუნება აქვთ. მართლაც ორივე მათგანი მოაზროვნე, მოკვდავი ცხოველია და ორივე არის ხორცი, მოაზროვნე და გონისმიერი სულით განსულიერებული. ასე რომ ეს საერთო ბუნება აზრით არის განსაჭვრეტი, რადგან მათი გვამოვნებანი ურთიერთში როდი არიან, არამედ თითოეული განკერძოებით და ცალკე თავისთვის არის გამოყოფილი. აქვს რა ერთ მათგანს აურაცხელი, რა მეორისგან გამიჯნელი. ადვილითაც განიყოფებიან იგინი, დროითაც განსხვავდებიან და განზრახულებითაც სხვადასხვაობენ, ისევე როგორც ძალღონით, დასახულობით, ანუ აღნაგობით, ნათვისობით, აგებულობით, ღირსებით, საქმიანობით და ასე, ყველა სხვა ნიშანდობლივი თვისებით, მაგრამ ყველაზე უფრო კი იმით, რომ განცალკევებით არსებობენ და არა ურთიერთში, ამიტომ ითქმის ორი, სამი ან და მრავალი ადამიანი. ამგვარი რამ ჩანს მთელ ქმნილებაში, მაგრამ წმინდა ზიარსი ყოვლის მიღმიერი და აღუქმელი სამების შესახებ პირიქითაა, რადგან იქ საერთოობა და ერთიანობა საქმით განიჭვრიტება თანამარადიულობის გამო, აგრეთვე არსების, მოქმედებისა და ნების, იგივეობის, განზრახულებითი ერთსულოვნების, ხელმწიფობის, ძალის, სიკეთის, იგივეობის მიხედვით. არ ვამბობ მსგავსებას, არამედ იგივეობას და მოძრაობის ერთ გამოშლას, რადგან ერთი არსებაა იგი, ერთი სიკეთეა, ერთი ძალაა, ერთი ნებელობაა, ერთი მოქმედებაა, ერთი ხელმწიფებაა, ერთი და იგივეა და არათუ სამი მსგავსია ურთიერთში, არამედ ერთი და იგივეა მოძრაობა სამი გვამოვნებისა, რამეთუ თითოეული მათგანი არანაკლებ ერთია მეორის მიმართ, ვიდრე თავისი თავის მიმართ. ესე იგი ყოვლით ურთერთია მამა, ძე და წმიდა სული, გარდა უშობელობისა, შობისა და გაომავლობისა. მეორე მხრივ, გონებით განიჭვრიტება განყოფადობა, რადგან ერთი ღმერთი ვიცით, მაგრამ მხოლოდ მამობის, ძეობისა და გაომავლობის თვისებებში. ამიტომ მიზეზისა და მიზეზოვანის, აგრეთვე გვამოვნების, სისრულის, ანუ მყოფობის გვარის მიხედვით განსხვავებას შევიცნობთ, მიუხედავად იმისა, რომ არ ძალგვიც ჩვენებრ ადგილით გამიჯნულობა ვთქვათ გარეშე უწერელი ღვთის შესახებ, რადგან მისი გვამოვნებანი ურთიერთში არიან, თუმცა არა მათი შერევნის, არამედ თანაობის გამო, თანახმად უფლის სიტყვისა, მე მამაში ვარ და მამა ჩემში. იოანეს სახარება მეხუთე თავი მე-11 მუხლი. არც იმის თქმა ძალგვიც, რომ განსხვავებულია მათი ნება, განზრახულება, მოქმედება, ძალა, ან კიდევ სხვა რამ ამგვარი, რაც საქმისა და ყოვლით ურთჩვენეულ განყოფას შობს. ამრიგად არ ვამბობთ სამ ღმერთს, მამას, ძეს და წმინდა სულს, არამედ უმალ ერთ ღმერთს, წმინდა სამებას,
რადგან ერთ მიზეზს განვუკუთვნებთ ძეს და სულს, არა შეზავებულთ ან და შერწყმულთ თანახმად საბელიოსის შეხედულებისა, არამედ შეერთებულთ, როგორც თქვით, არა იმიტომ, რომ შეირევიან, არამედ იმიტომ, რომ ურთიერთშეკავშირებულნი არიან. აქვთ რა ურთიერთში დამტევნელობა ყოველგვარი შერწყმისა და აღრევის გარეშე, რადგან არც განიზღუდვიან, არც არსობრივად განიკვეთებიან, მსგავსად არიოზისეული განყოფადობისა. მოკლედ რომ ვთქვათ, ღმრთეება განუცალკევებელია განცალკევებულთა შორის, ისევე როგორც ურთიერთშეკავშირებულ და განუზღუდავ სამზეთს შორის ერთია სინათლის თანაშეზავება და თანაშერწყმულობა. ამიტომ, როდესაც ვუჭირვობთ ღმრთეებას, პირველ მიზეზს, ერთ მთავრობას და აგრეთვე ერთსა და იმავე, ასე ვთქვათ, მოძრაობას და განაზრახობას ღმრთეებისას, ამასთან არსების, ძალის, მოქმედებისა და უფლების იგივეობას ერთს წარმოვიდგენთ ჩვენ, მაგრამ როდესაც ვუჭვირვობთ მათ, რომლებშიც არის ღმრთეება, ან უფრო ზედმიწევნით რომ ვთქვათ, რომლებიც არის ღმრთეება და რომლებიც იქედან პირველ მიზეზისგან არიან უჟამოდ, თანადიდებულად და განუყოფლად, ესე იგი ძისა და სულის გამოვნებებს სამს ვეთაყვანებით. ერთი მამაა მამა დაუსაბამო, ესე იგი უმიზეზო, რადგან არავისგან არ არის, ერთი ძეა ძე, მაგრამ არა დაუსაბამო, ესე იგი არა უმიზეზო, რადგან მამისაგან არის იგი, ხოლო თუ ჟამიერ დასაბამს იგულისხმებ, ისიც დაუსაბამოა, რადგან ჟამთა შემოქმედი ჟამის ქვეშ ვერ იქნება. ერთი სულია სულიწმინდა, მამისაგან გამომავალი, მაგრამ არა ძეობითად, არამედ გამოსვლითად. არც მამა განშორებია უშობლობას, რადგან შვა, არც ძე შობას, რადგან უშობელისაგან იშვა, ან კი როგორ განეშორებოდა, არც სული შეცვლიდა მამად ან ძედ, რადგან გაომავალია და რადგან ღმერთია, თვისება უძრავია, ან კი როგორღა შენარჩუნდებოდა თვისება, თუ მოძრავი იქნებოდა იგი და ცვალებადი. მართლაც, თუ მამა ძეა არ ყოფილა იგი საკუთრივ მამა, რადგან საკუთრივ მამა ერთია, ასევე თუ ძე მამაა, არ ყოფილა იგი საკუთრივ ძე, რადგან ერთია საკუთრივ ძე და ერთია სულიწმიდა. გვმართებს ვიცოდეთ, რომ მამას არ ვამბობთ ვინმესგან მყოფად, არამედ ვამბობთ მას ძის მამად. ძეს არ ვამბობთ არც მიზეზად, არც მამად, არამედ ვამბობთ მას მამისაგან და მამის ძედ. სულიწმიდასაც მამისაგან ვამბობთ და მამის სულად ვუწოდებთ მას. არ ვამბობთ სულს ძისგან, მაგრამ ძის სულად ვუწოდებთ მას, რადგან საღვთო მოციქული ამბობს, ვისაც არ აქვს ქრისტეს სული, ის არ არის მისი. რომაელთა მიმართ ეპისტოლე 8:9 მუხლი. ვაღიარებთ აგრეთვე, რომ ძის მიერ განგვეცხადა და წილად გვებოძა იგი ჩვენ, რადგან თქმულია, შთააბერა და უთხრა მის მოწაფეებს, მიიღეთ სულიწმინდა. იოანეს სახარება 20:29 მუხლი. იმგვარად, როგორც მზისგან არის სხივი და გამობრწყინება, რადგან მზეა წყარო სხივის და გამობრწყინებისა, და ეს გამობრწყინება, რაც განგვანათლებს ჩვენ და რისი წილმქონეც ვართ, წილად გვებოძა სხივის მიერ. თავის მხრივ ძე არ ითქმის არც სულისად, არც სულისგან.